მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ ჟურნალ ახალი აგრარული საქართველოსა და ტელეკომპანია საფერავი ტივის ერთობლივ გადაცემას მედია ფერმერებისთვის. დღეს ჩვენ როგორც დაგვირდით, კვლავ მეფრინველობას გავაგრძელებთ საუბარს, ამჯერად უკვე წყალში მცურავ ფრინველებზე და ინდაურზე გვექნება. მსჯელობა დღეს ჩვენი სტუმარია კვლავ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მთავარი სპეციალისტი პროფესორი ყობა ნაცვალაძე. ბატონო ყობა, წყალში მცურავი ფრინველების ტრადიცია საქართველოში დიდია. ოდითგანვე ჩვენ რამდენიმე საკუთარი ჯიშიც აქვს, როგორც ბატის, ისე იხვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მნიშვნელობა აქვს ამას ჩვენი მეურნეობისთვის, შინა მეურნეობებისთვის და საერთოდ ხორცის უზრუნველყოფის საქმეში ქვეყანაში და რა მდგომარეობა, როგორი ვითარებაა დღეს და თან გავაგრძელოთ. მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ჩვენ მართლაც საქართველოს ქართველებს, ქართველ ფერმერს წყალმცურავი ფრინველის გამოცდილება დიდი აქვს. ჩვენთან გავრცელებულია ადგილობრივი როგორც იხვის, ასევე ბატის ჯიშები. კერძოდ იხვის ჯიშებში ჩვენთან გავრცელებულია ადგილობრივი ჭრელი იხვი, ხოლო ბატის ჯიშებში ჯიშებიდან ჩვენ გვხვდება ჯავახური რუხი და ჯავახური ჭრელი ბატი. ეხლა საცალკე დავახასიათოთ ესენი, როგორი მახასიათებლებით ხასიათდებიან. ჩვენი ადგილობრივი ჭრელი იხვი შეფერილობით დედალი არის მორუხო მოყავისფრო ფერის, შავი წინწკლებით სხეულზე, ხოლო მამრი სხეულის შეფერილობა ისევ რუხი ფერის არის, ხოლო კისერი, თავი და კუდის ბოლო აქვს მომწვანო მოლურჯო ფერის ბუმბულით დაფარული და ამითი ადვილად გაირჩევა სქესობრივი დიმორფიზმი ჩვენ ადგილობრივ იხვში. წონით დედალი იწონის 2.3 კილოგრამს საშუალოდ, ხოლო მამალი იწონის 2.8-3.5 კილოგრამამდე. ცოტა უფრო მოზრდილია, რა თქმა უნდა, მამალი. რაც შეეხება კვერცხმდებლობას, კვერცხმდებლობით ჩვენი იხვი, ადგილობრივი იხვი პეკინური იხვრთან შედარებით, რომელიც ჩინური ჯიშია და მე იქიდან კროსები იქნა გამოყვანილი შედარებით დაბალპროდუქტიულია, 60-70 საკვერცხს ძლევა წელიწადში 80 ძალამდე მაქსიმუმ წლის განმავლობაში. მაგრამ გამოჩეკვის პროცენტი საკმაოდ მაღალია ჩვენი იხვის და შენარჩუნების პროცენტი კიდევ უფრო მაღალი. გამოჩეკვის პროცენტი 80%-მდე ადის ჩვენი იხში და შენარჩუნების პროცენტი 94-95%-ია. ანუ შენარჩუნების პროცენტი ნიშნავს იმას, რომ ჭუჭულის გამოზრდა უკვე 94-95%-ია. ეხლა რაც შეეხება ხორცის ხარისხით, შინაური იხვი, ანუ ჩვეულებრივი როგორც ჩვენი იხვი, ასევე პეკინური იხვი, გარეული იხვისგან იმით განსხვავდება, რომ უფრო ნაზი ხორცი აქვს, უფრო სასიამოვნო საგემოვნო თვისებებით ხასიათდება, მაღალი ხარისხის სასიამოვნო საგემოვნო თვისებებით ხასიათდება და ამავე დროს მოშენების თვალსაზრისითაც, რა თქმა უნდა, ჩვენი იხვი ადგილობრივ პირობებს იდეალურად არის შეგუებული და გაცილებით ადვილი მოსაშენებელია. გამოზრდა ჭუჭულიც უფრო ადვილია, ვიდრე რა თქმა უნდა მაღალპროდუქტიული კროსების და ჯიშების, რომლებიც მაგრამ პეკინური იხვიდან არის გამოყვანილი. რაც შეეხება კვერცხის მასა საშუალოდ იხვის აღწევს 80-85 გრამს. ყვითრის პროცენტი იხვის კვერცხში უფრო მაღალია, ვიდრე ქათმის კვერცხში. გამომდინარე აქედან, ცხიმის შემცველობა იხვის კვერცხში უფრო მაღალია შედარებით, ვიდრე ქათმის კვერცხში. და ახასიათებს ოდნავ სპეციფიური გემო. ამიტომ სასურსათო წარმოებაში პირდაპირი საკვები თვალსაზრისით ნაკლებად მოიხმარება. თუმცა ოჯახები მოიხმარენ, არის ოჯახები, რომლებიც მოიხმარენ იხვის კვერცხს. ძირითადად გამოიყენება საკონდიტრო წარმოებაში იხვის კვერცხი. შედარებით უფრო უკარი იმისაა. ეხლა რაც შეეხება კულტურულ ჯიშებს, მაგრამ როგორც პეკინური იხვია. ხო, მე გამორჩა იქიდან დამეწყო, რომ იხვის მოშინაურება, რომელიც საუკუნეებიდან დაიწყო და რამდენი ხნის წინ მოხდა, ეს დანამდვილებით არავინ იცის, თუმცა ის კი ცნობილია, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-5 საუკუნეში უკვე საბერძნეთში და ხმელთაშუა ზღვისპირეთში აქტიურად აშენებდნენ იხვს. დიახ. ეხლა რაც შეეხება კულტურულ ჯიშებს. კულტურული ჯიშები ეს არის მე-17 საუკუნის ბოლოს პეკინის სამხრეთ პროვინციებში, პეკინის სამხრეთ რეგიონებში გამოიყვანეს პეკინური იხვი, თეთრი ფერის იხვია, ეს სრულიად თეთრია. დედლებს და მამლებს შორის განსხვავება სხეულის ზომებში, როგორც გითხარით, ოდნავ არის, მაგრამ ფერის მიხედვით საერთოდ არ არის განსხვავება დედლებში და მამლებში. და ხასიათდება ძალიან სწრაფი ზრდის ტემპით.
ეს იხვი როგორც ბროილერი ისეთი კროსებია გამოყვანილი 45 დღეში აღწევს დასაკლავ მასას. Ცოცხალი წონა 3 კილომდე ადის 45 დღეში. ამ იხვის. კვერცხმდებლობითაც გამოირჩევა საკმაოდ 160-200 სალკვერცხამდე იძლევა. წლის განმავლობაში რეკორდსმენები 220 სალკვერცხს გვაძლევენ წლის განმავლობაში და ძალიან აქტიურად მოიხმარება ჩინეთში. ფერმებია ძალიან დიდი უდიდესი სამრეწველო ფერმებია შექმნილი იხვის 20,000 50,000 ფრთაზე და ხდება იქ მოშენება ამ წარმოებს იქ მოშენება. ეხლა რაც საინტერესოა, ყველაზე საინტერესო მახასიათებელი იხვის რა გახლავთ. ქათამთან შედარებით იხვის მაღალი ენერგეტიკული ცვლა ახასიათებს. იხვის სხეულის ტემპერატურა არის 42 გრადუსი. გულისცემა აქვს 160-დან 200 დარტყმამდე. გულისცემა. აქედან გამომდინარე საკვებს მოიხმარს მაღალი ინტენსივობით. იმის გამო რომ ენერგეტიკული ცვლა მაღალი ორგანიზმში, საკვებს მოიხმარს მაღალი ინტენსივობით. და აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდი რაოდენობით საკვები ჭირდება ვიდრე ქათამს. აი ახლა ადგილობრივი იხვის მასა ხო გითხარით 2.5 კილოგრამია, ქათმის მასას დაახლოებით 2.5 კილოგრამია. ჩვენი ადგილობრივი ქათმის, მაგრამ ადგილობრივი ქათამს თუ ჭირდება საშუალოდ 140-155 გრამის საკვები, იხვის უნდა 250 გრამის საკვები საშუალო დღის განმავლობაში. იგივე მასისას, ხო? იმიტომ რომ ერთეულ კილოგრამ ცოცხალ წონაზე ჟანგბადის მოხმარებით იხვი 4-5 ჯერ აღემატება ძროხასაც კი, სხვილქოსთან პიროსსაც კი, იმდენად აქტიური ენერგეტიკული ცვლა აქვს. ხორცის ხარისხი? ეხლა ვიგეთქვით, გამომდინარე აქედან სწრაფის დისტემპის სწორედ ამის ბრალია რომ სწრაფის დისტემპის ხასიათება. რაც შეეხება ხორცის ხარისხს. ხორცის ხარისხი ჩვენი იხვის ადგილობრივი იხვის, როგორც ყველა იხვის, ხემის შემცველობა საკმაოდ მაღალი აქვს, მაგრამ შედარებით კულტურულ ჯიშებთან, აი პეგნურთან შედარებით უფრო დაბალი აქვს. ხორცის ხარისხი საკმაოდ კარგი, მაღალი ხარისხის ხორცი გამოირჩევა, თუმცა აი სინაზით და სირბილით ქათმის ხორცს ჩამოუვარდება. ქათმის ხორცი უფრო ნაზი და რბილია. იხვის ხორციც შედარებით ოდნავ შეიძლება უფრო უხეშობისკენ იყოს, თუმცა მაინც კარგი მოსახმარია იხვის ხორციც. საკმაოდ ნორმალურია. ახლა იმას მოგახსენებთ, აი ჩინეთში ჩინური წყაროებიდან ცნობილია, რომ ერთი დედალი და მამალი იხვიდან წლის განმავლობაში შეიძლება იწარმოოს 500 კილოგრამი ხორცი. ერთი დედალი იახსასაული რაღაცა. და ქათმისგან როგორ არის? ქათმისგან ამდენი არ ხდება. ქათმი როგორია იცით? ქათმისგან შეიძლება ვაწარმოოთ გაცილებით ნაკლები დაახლოებით 200 კილოგრამი ხორცი, მაგრამ იხვისგან ხო გითხარით, როცა 200-220 კილოგრამ 220 სალკვერცხს იძლევა წელიწადში, იმის სისტემატური ინკუბაცია რომ მოხდეს, მე გითხარით რომ 45 დღეში აღწევს დასაკ 3 კილოგრამ წონას, ხო გამიგეთ? ის რომ ინტენსიურ რელსებზე გადავიდეს რომ გამოანგარიშებულია 500 კილოგრამ ხორცს მიიღებთ დედიდან მამიდან წლის განმავლობაში. წარმოუდგენელი რაღაცაა, ხო, აი ჩინური წყაროებიდან ეს არის ცნობილია ჩინური წარმოებიდან ასეთი. და მაგით თქვა იგივე სხვილფეხა ხოსანი პირისგან მაგდენს ვერ ვიღებ. სხვილფეხა პირისგან რა თქმა უნდა უფრო ნაკლები, იმიტომ რომ გვიანახ წარმოებადია სხვილფეხა პირისგან იმითო და ეს რაბად ახსა ღორიდან ვიღებთ. ღორიდან ტონა ნახევარი ხორცი შეიძლება მიიღოს წლის განმავლობაში და შეიძლება მეტიც. და ამის ხორცი თქვა იხვის ხორცი გამოიყენება ჩეულებრივად ბულგარიაში. ჩინეთში ძალიან მაგარი მოხმარება აქვს იხვის ხორცს. მე გავხდეთ აი 1-2 წლის წინ ჩინეთში და თითქმის ყოველდღიურ ბლუდებში არის იხვის ხორცი. ჩვენთან როგორ იყო? ეხლა ჩვენთან რა შეეხება? აი აპოხტები ეს კი, მაგას ბაცეც მოგახსენებთ. ეხლა ჩვენთან როგორ იყო? ჩვენთან მეიხეობა ძირითადად გასული საუკუნის 20-იან წლებიდან განვითარდა, 20-30-იან წლებიდან განვითარდა და შეიქმნა ფერმები. პირველი ფერმა შეიქმნა ბაზალეთის ტბაზე, იხვის ფერმა, მის შემდეგ შეიქმნა კუმისის, ჟანდარის ფერმები და სამტრედიაში. რო გითხრათ, რომ დიდი მეურნეობები იყო, აი უზარმაზარი და დიდი ასეთი დიდი მეურნეობები არ იყო, მაგრამ დაახლოებით 10,000 ფრთამდე ფერმები იყო. საკმაოდ კარგად მოიხმარებოდა, იყიდებოდა, მაგრამ ეხლაც იყიდება, მაგრამ მაშინ მასიურად იყიდებოდა, ხა შენ ბავშვობაში მახსოვს მაღაზიებში ფრინველის ხორცთან და იხვის ხორციც იყო და იყიდებოდა ჩვეულებრივად კი. გაყიდვაში იყო. ეხლაც არის, ეხლა ისე დიდი ფერმები აღარ არის საქართველოში. ეხლა ოჯახური მეურნეობები აშენებენ, აი ქსოვილში ყავთ ცოტა რაოდენობით, ერთი დაახლოებით 200 ფრთა და ასეთი პატარა-პატარა ოჯახები დასავლეთ საქართველოს სამტრედიაში ესეთი ოჯახები 200, 300, 100 ფრთა. ისე უფრო დასავლეთშია, ხო? კი, უფრო დასავლეთ საქართველოში ხდება, იმიტომ რომ ტენის მოყვარულია. ეხლა რაც შეეხება ტენს და რაც შეეხება წყალს. ჩინეთში როგორც დიან იცით ამ პეკინური ხს, მე გითხარით რომ 55 დღის ასახში აღწევს დასაკლავ მასას, ანუ 3 კილოგრამს. იქ ვოლიერებში ყავთ, გალიებში ყავთ, რომელსაც ამ ასაკამდე, ანუ 40 დასაკლავ პერიოდამდე წყალს საერთოდ წყალთან ისე თავისუფალი შეხება არ აქვს, მარტო დასალევი წყალი აქვს.
დიახ, სასწაული რაღაცა, მაგრამ ჩვენთან როცა წავდათ, მოგითხარით ტბის ნაპირებზე იყო მოშენებული და წყალში ინტენსიური შეხება ჰქონდა წყალთან და ძალიან აქტიურად მოიხმარდა. ეხლა საქმე რა შეიძლება იცით, როდესაც იხვი წყალსატევთან ახლოს არის გაშვებული, საკვების ხარჯი 35-40%-ით ნაკლები ჯდება. ნაკლები ხარჯია საჭირო, ვიდრე პირდაპირ ინტენსიური მოხმარება, მშრალი მოხმარება რო კონდეს იხვის საკვებს. მარტო დასალევი წყალი რო კონდეს იმ თვალსაზრისით. როდესაც წყალთან თავისუფალი შეხება აქვს და წყალში დაახლოებით დღის განმავლობაში 10-12 საათია, ან 8 საათი, ხო? ის საკვების ხარჯს ამცირებს 35-38%. ეს წყლიდან იღებს საკვებს. წყლიდან იღებს საკვებს. რითი კვებება ძირითადად? ჩვეულებრივი საკვებით იკვებება როგორც ქათამი, მარცვლეული და კი, მარცვლეული საკვებით, კომბინირებული საკვებით, თუმცა ძალიან ინტენსიურად იკვებება თუ წყალთან შეხება აქვს წყალმცენარეებით და წყლის სანაპიროზე გავრცელებული მცენარეებით. გარეული იხვიც კი თევზით არ იკვებება. აი როდესაც თუ ვისაც გაუსინჯია გარეული იხვი და მოუყვანია სახში ნადირობის დროს, თევზის გემო იხვს არ აქვს. იმიტომ რომ წყალმცენარეებით და წყალსატევის ნაპირებზე გავრცელებული მცენარეებით იკვებება. იხვიც არ იკვებება თევზით და თევზით. და საოჯახო მეურნეობებში როგორ იყო ეს გავრცელებული ეჯიშები? საოჯახო მეურნეობებში ახლა ეჯიშები იხვი უფრო დასავლეთ საქართველოში ბატის გავრცელებული იყო ადრე უფრო მეტად. ეხლა ბატი ძირითადად გავრცელებულია ჯავახეთში. ყველაზე დასავლეთ საქართველოშიც ხდება, აღმოსავლეთშიც არის გავრცელება ლაგოდეხისკენ და აქეთ რეგიონებში, მაგრამ უფრო მეტი გავრცელება აქვს ჯავახეთში. და იქიდან გამომდინარე, რომ ჯავახეთში ბატის სპეციფიური შენახვა უნდა. ახლა გეტყვი მოგახსენებთ ბატთან დაკავშირებით. ბატიც დაახლოებით 1900-1000 წლის წინ მოშინაურდა, როგორც ჩვენ წელთ აღრიცხვამდე, როგორც ვარაუდობენ მეცნიერები და ისიც მოშინაურდა წინა აზიაში და ევროპის ტერიტორიაზე. ჩვენთანაც დაახლოებით ეს ბატი შემოყვანილი გარეული ბატიდან მოხდა მოშინაურება, ამ ბატის საერთოდ შინაური ბატის მოშინაურება და ჩვენთანაც შემოყვანილი იქნა ეს ბატი დაახლოებით 19 საუკუნის დასაწყისში, 19 საუკუნის დასაწყისში, 18 საუკუნის ბოლოს და იმის შემდეგ რო გითხრათ თუ ბატის დიდი მეურნეობები იყო საქართველოში არ ყოფილა. მებატეობის ისე დიდი მეურნეობები როგორც იხვის იყო. თუმცა იყო საქართველოში ბატის ფერმებიც გარკვეულწილად მეტნაკლებად. ჯავახეთში ეხლაც არის კარგად ჩვენ დავდივართ ობიექტები გვაქვს ჯავახეთში და ჯავახეთში ისეთი ოჯახები არსებობს, სადაც 100, 150 ბრთა, როგორც ჭრელი, ასევე რუხი ბატი ყავთ. ეხლა რაც შეეხება ბატის ხორცს. ბატი გაცილებით დიდი ცხოველია, ფრინველია, ვიდრე იხვთან შედარებით. დედალი ბატი, მაგალითად ჩვენი ჯავახური ბატის დედალი ბატის მასა დაახლოებით 5 კილოგრამამდეა, 5.2 კილოგრამი, მამალი 5.5-6 კილოგრამამდე იწონის ჩვენი ბატი. ეხლა ევროპულ ბატებთან როგორც არის ტულუზური ბატი, ან მონდენი და ასე შემდეგ, იმათთან შედარებით ნაკლები წონით გამოირჩევა, თუმცა შეგუებული მკაცრი პირობების როგორც ჯავახეთში იცის, ძალიან კარგად არის და ბატი ძალიან დიდი რაოდენობით მოითხოვს საძოვარს. როგორც ძროხა ისე ბალახობს. აუცილებელია ბატისთვის მწვანე მასა. თითქმის თუ მწვანე მასა აქვს ბატს და დღის განმავლობაში თავისუფლად მიუწვდება ხელი მწვანე მასაზე, მარცვლეული საკვები თითქმის არ უნდა. ეხლა ჯავახეთში რო დავდივართ, ისინი გვეუბნებიან, რომ შეიძლება საღამოზე რომ მოვა სახში დილით რო გადინიან, საღამოზე რომ მოვა სახში, შეიძლება ერთი თითო ფრთაზე, ერთი 50 და 80 გრამამდე მის დაუყაროთ მარცვალი. ერთ ბატს რამდენი ფართობი ჭირდება გამოსაკვებად? საძოვრის მინდვრის თავისუფალი ძოვების თვალსაზრისით, თავისუფალი გაშვების თვალსაზრისით საკმაოდ დიდი ფართობი უნდა. დაახლოებით 15 კვადრატი უნდა. მინიმუმ რო ერთმა ბატმა დაიმოყვილოს თავისი მოთხოვნილება მწვანე მასაზე. ეხლა რაც შეეხება კვერცხდებლობას და ხორცის ხარისხს. კვერცხდებით ჩვენი ბატი დიდად არის. საერთოდ ბატის კვერცხდებლობა დაბალია. 35-40 წელია ჩვენი ბატის კვერცხდებლობა წლის განმავლობაში და ტულუზური ბატი და ეს ბატები შედარებით აი 60 კვერცხამდე შეიძლება მოგწნეს წლის განმავლობაში. მასაც დიდია ხო? სამაგეროთ მასა არის 175 გრამი საშუალო ბატის კვერცხის მასა. 175 გრამია. გამოჩეკვის პროცენტი დაბალია იხვის კვერცხთან შედარებით, დაახლოებით 60%-ია და შენარჩუნების პროცენტიც იხვის ვერ შეედრება, თუმცა 75-80%-მდე შენარჩუნების პროცენტი არის. ანუ წიწილის ჭუჭულის გამოზრდის პროცესი იხვის. გასაზრდელად რთული პაკიზია თუ? არ არის მანდა მაინც პაკიზი, ბატის იქ ინკუბაციას აწარმოებენ, ჯავახეთში აწარმოებენ დაახლოებით მარტის ბოლოს აპრილში. უკვე ნელ-ნელა მწვანე მასა შემოდის და სითბოებიც იწყება აპრილიდან ჯავახეთში და დედასთან ერთად უშვებენ მინდორში. და საკმაოდ ადვილი გასაზრდელია, დიდი რთული პირობებს არ მოითხოვს. წყალთან აუცილებელი დამოკიდებულება უნდა კონდეს წყალთან ბატს. ყველა მიზეზის გარეშე წყლის სანაპიროებზე, წყალსატევის სანაპიროებზე არის ძირითადად გაშვებული, იმიტომ რომ წყალსატევიდან ძალიან დიდ საკვებს იღებს. დიდი რაოდენობით. ძირითადად მცენარეულია და არა ძირითადად არა, თევზეული ნაკლებად, ბაყაყი, თავკომბალები და მცენარეული საკვები. თევზს თითქმის არ ეკარება. ეხლა ბატის გამორჩეული თვისებები რა არის იხვისგან განსხვავებით?
გითხრათ რომ მასას ხეულის გაცილებით დიდია ვიდრე იხვის. ხორცის ხარისხი უფრო რბილია ვიდრე იხვის ხორცი და აქვს ცხიმი. ეხლა ბატის ცხიმი უფრო თხელია, თხევადია, დაბალ ტემპერატურაზე თხევადდება გაცილებით ვიდრე სხვა ფრინველების ცხიმი ბლანტია, წყალის გადასამუშავებლად იურია და განსაკუთრებით გამოიყენება უფრო მაშინ კოსმეტოლოგიაში. კოსმეტოლოგიაში გამოიყენება ბატის კონს. რაც შეეხება ახლა შენახვისთვისებებს, როგორია იცით ახლა აი ჯავახეთის ქვეყნებში თქვენ რომ ბრძანეთ როგორ ინახავენ ახლა ბატს დაკლავენ ნოემბრის ბოლოს კლავენ და ამარილებენ ჯავახეთში ხდება დამარილება და ერთთვიანი დაახლოებით სამკვირიანი დამარილების შემდეგ ამოიღებენ ამ დამარილებულ ბატს და ჩამოკიდებენ სახლის დირეებზე და ამას ეძახიან აპოხტს აბოხტი ქვია. მე როგორც ვიცი, იგი საქართველოს სხვა კუთხეებში იყო გავრცელებული. იმერეთში, სამეგრელოში, იხვისგანაც აკეთებოდა ბადისგანაც. ეხლა ძირითადად შემორჩენილია ჯავახეთში ბადისგან და აი რომ გაზაფხულზე რომ ჩახვიდეთ მაგ კუთხეში ხო დაინახავთ სახლის დირეებზე ჩამოგიდებულ აი ამ გამხმარ დამარილებულ ბატის ტანხორცს. ხო, ეხლაც თქვა სარესტორნო ქსელშიც გავრცელებულია თანდათან როგორც ეროვნული კულინარიის ერთ-ერთი დიახ და მე ჩვენ რო ვეკითხებთ აი რა შეიძლება დამზადდეს ამისგან რას აკეთებთ ვეკითხებით აი ამ აბოხტისგან ყველაფერს ჩვეულებრივად სოუსიც კი კეთდებაო კარტოფილში ვემიხედავთ ხინკალიც კი მზადდება ბატის ხინკალი ძალიან მიღებულია და ძალიან უყვართ ხო პატარა ზომის ხინკლებია და დელიკატესად ითვლება და ეს არის რა ქვია ხორცი არის ძალიან რბილი როგორც გითხარით და ხინკალში არის ძალიან კარგი საგიმონოთვისებით გამოირჩევა ხინკალში პატარა ზომის ხინკლებში და ზრდა სრულ ასაკს რამდენ ხანში ახსევს ეხლა ნახეთ როგორი საინტერესო ის აქვს ბატს სხვა ფრინველებისგან განსხვავებით კვერცხდელობა გითხარით რომ 30-40 წელია ბატის ყველა ფრინველი დანარჩენი ფრინველი ასაკის მატებასთან ერთად კვერცხდებლობას ამცირებს ბატი არა ბატი მაქსიმალურ კვერცხდებლობას 3 წლის ასაკში აღწევს და შეიძლება ჩვენი ადგილობრივი ჯავახური ბატი 3 წლის ასაკში 55-60 წელ კვერცხამდე წავიდეს ხო საინტერესო რაღაცაა ფრინველი ყველა ამცირებს კვერცხდებლობას ასაკის მიხედვით ეს ამის კვერცხდებლობა პირიქით იზრდება ასაკის და საწარმოო პერიოდი რამდენია რამდენი წელი საწარმოო პერიოდში დაახლოებით 3 წელია ბატის კვერცხდების ვარიანტი კი კვერცხდებს ვისაც უნდა დედლებს ინახავენ 3 წლამდე და იქიდან იღებენ თაობას აი გადაბერებულად ბატი ითვლება უკვე გადაბერებულად 3 წლის შემდეგ 3 წლის შემდეგ ითვლება იმიტომ 3 წლის პიქს აღწევს კვერცხდებლობა იხვიც მასეა თუ იხვი არა იხვი მეორე წელს იძლევა კაი დიდი რაოდენობით კვერცხს შედარებით მაგრამ მეორე წლის მერე უკვე კვერცხდებლობა ქვეით მოდის მეორე წლის შემდეგ ასე რომ 2 წლამდე მაქსიმუმ 2 წლამდე ხდება იხვის გამოყენება, მაგრამ მე მოგახსენეთ რომ აი ჩვენი იხვის ხა პეკინური იხვი 45 დღეში იზრდება მეთქი დასაკლავ წონას აღწევს. ჩვენი იხვის დაახლოებით 55 დღეში 2 კილოზე მეტ დასაკლავ მასას აღწევს და ცოცხალ წონას აღწევს და საკმაოდ გემრიელია ამ ასაკის 55-60 დღის იხვის ასაკის ხორცი. და ჩვენთან როგორ არის აი თანაფარდობა? თქვა გასაგებია რომ ქათმის ხორცი უპირატესად გამოიყენება, მაგრამ თქვა აი წყალში მცურავი ფრინველების ხორცის წარმოება ან როგორ იყო, ეხლა როგორ არის? ხო მოგახსენეთ, ახლა იხვის ხორცის წარმოება უფრო მაღალ დონეზე იყო ვიდრე ბატის, თუმცა ბატის მეურნეობებიც არსებობდა საქართველოში. ადრე ეს გასულ საუკუნისკენ. ეხლა მეურნეობები? ეხლა მეურნეობები აღარ არის. ისე დიდი სახელმწიფო მეურნეობები და დიდი მეურნეობები არ არის. იხვის მეურნეობები ხო გითხარით, აი პატარ-პატარა სოფლებში თბილისის გარშემო კუმისში, ქსოვრისში, ბაზალეთზე, ეხლა წყავთ შემორჩენილი იხვის პატარ-პატარა საოჯახო ფერმერული მეურნეობები, სადაც 100, 200, 300 ფთა შეიძლება მოვიძიოთ. არის ასეთი პატარა მეურნეობები. ფერმერული მეურნეობებში რატომ შეიძლება საინტერესო იყოს? ეხლა როგორ შეიძლება ფერმერული მეურნეობებში მისი მოშენება და გამოყენება? იხვი არის როგორც მოგახსენეთ სწრაფად აღწარმოებადი ფრინველი. ფერმერული მეურნეობებში ძალიან ეფექტური იქნება და ძალიან კარგი იქნება მით უმეტეს თუ წყალსატევის ახლოს იქნება ეს ფერმერული მეურნეობა, მე ხო გითხარით რომ 35-38% საკვების მოხმარება მცირდება. თუ წყალსატევთან ახლოს არის იხვი. თუ წყალსატევს გამოიყენებს. აქედან გამომდინარე საკვები უნდა ნაკლები. თუ 250 გრამის საკვები უნდა დღეში, წყალსატევის პირობებში იმისი 40% რო დავაკლოთ დაახლოებით 100 გრამამდე ადის. 100 გრამით ნაკლები ჭირდება და ანუ 150 გრამზე ჩამოდის საკვები და 150 გრამის საკვებით დღეში ყოველდღიური 150 გრამის საკვებით ჩვენ ორ თვეში თუ მივაღწევთ დასაკლავ წონას 55 დღეში და 60 დღეში საკმაოდ რენტაბელური და საკმაოდ მომგებიანი იქნება. ძალიან კარგი იქნება იხვის წარმოება. როგორც ვიცი წყალსაცავებში არა მარტო ეკოლოგიურ თვალსაზრისით და თქვა იგივე კოღოს სხვადასხვა ჭუფრებსა და თანადგურებს თქვენ აი რომ წარმოვიდგინეთ უფრო იყო გავრცელებული დასავლეთ საქართველოში მაგიტომაც იყო რომ კოლხეთის დაბლობზე ის მალარიის და იმის საწინააღმდეგო ესენიც გამოიყენებოდა. დიახ ესენიც გამოიყენებოდა ეს ეფექტიანი იყო აი ამ სხვა მავნებლების და სხვა წყალსატევის
გაწმენდის თვალსაზრისით, წერების გაწმენდის თვალსაზრისით კი აქტიურად გამოიყენებოდა იხვი. ბაცრად შეეხება ბატის მეურნეობები, არც დიდი მეურნეობები არც ადრე არ ყოფილა, როგორც გითხარით, იყო რამდენიმე მეურნეობა საქართველოში, ისიც მცირე რაოდენობით, ამჟამად საერთოდ ძალიან ცოტა ბატი ყავს, აი ხო გითხარით, ჯავახეთში არის ოჯახები, სადაც 100, 120, 150 შეიძლება მოვიძიოთ და სხვაგან დასავლეთ საქართველოშიც აშენებენ ბატს, მაგრამ ცოტა რაოდენობით 5-10 ბრთა ოჯახში შეიძლება ფერმერულ საკარმიდაო მეურნეობაში შეხვდეს ბატის ხორცის გამოყენების ნაკლები ტრადიცია. ნაკლები ტრადიცია. ხათამთან შედარებით რაზეა? ხათამთან შედარებით ორივე ნაკლები. და აი თქვათ ის მაღალპროდუქტიული ჯიშები თუ არის საქართველოში თუ აშენებენ? კი, არის რამდენიმე შემოყვანილი, ადრე იყო უფრო ინტენსიურად შემოყვანილი. ტულუზური ბატი საერთოდ ცნობილია, ტულუზაში იქნა გამოყვანილი, ყველაზე უფრო ესეთი ევროპაში გავრცელებული და უფრო ცნობილი ჯიშია, საკმაოდ დიდი მასით გამოირჩევა, 7-8 კილოგრამზე ადის დედალი, მამალი 10 კილოგრამამდე ადის წონაში. და ამ ბატს ძირითადად აშენებდნენ უნგრეთში, რუმინეთში და საფრანგეთში ღვიძლის მიღების თვალსაზრისით. ბატის ღვიძლი იყო ჯიშები, აი აქ კროსები იყო გამოყვანილი, რომელიც 800 გრამამდე ადიოდა ბატის ღვიძლი და ამზადებდნენ ძალიან მაღალი ხარისხის პაშტეტს. და იყიდებოდა ევროპის ქვეყნებში სპეციალურად დაკონსერვებული პაშტეტები ბატის ღვიძლის დელიკატესად ითვლება. ბატის ღვიძლის პაშტეტი და ძალიან კაი ხარისხია, დიდი რაოდენობით რკინა შეიცავს და ძალიან კარგი კვებითი ღირებულება ახასიათებს ბატის ღვიძლს. ადვილად მონელებადია და ძალიან მაღალი ხარისხის ღვიძლი ხასიათდება ეს თვისებებით ხასიათდება ბატის ღვიძლი. და ჩვენთან პაშტეტის წარმოების ტრადიცია? არა, ჩვენთან არ ყოფილა ესეთი ინტენსიური წარმოება ყოფილიყო და პაშტეტის გაკეთებულიყო, ისეთი რაღაც არ არის. ბატი კიდე რითი გამოირჩევა, ყველას მოიხსენება ჩვენ, რომ გერმას იძლევა არაჩვეულებრივ ბუმბულს, ბატის ბუმბლისგან დამზადებული ბალიში, საბანი, ლეები უმაღლესი ხარისხია მსოფლიოშიც ყველაზე ძვირად ფასობს საერთოდ და ფაქტობრივად იშვიათი ეკოლოგიური სამკურნალო თვისებები არის უმაღლესი ხარისხია და აი დუტის იმეებსაც იშვიათად ამზადებენ და ძალიან მაღალი ხარისხი გერმა ეს არის შიდა ბუმბული რომელიც კერდის იმაზე ახასიათებს ბატს და წელიწადში ორჯერ იღებენ აი ამ გერმას ბატისგან. დიახ. და რამდენი გრამი შეიძლება აიღო? მე როგორც ვიცი 200 გრამი ერთ აღებაზე ძალიან მსუბუქია და ჰაეროვანი 200 გრამამდე. ესე იგი და საქართველოში ალბათ ძირითადად მაინც მაგისთვის აშენებენ. კი, საქართველოში მაგიტო იყო რომ ბალიშები და ისინი კეთდებოდა, ძირითადად ბალიშებში ხმარობდნენ იმას რა ქვია. აი ჩვენ ტრადიცია გამზითვების დიახ, ბატის ბუმბლის ბალიში ადრეც ის იყო ძვირფასი იყო და ახლა მით უმეტეს ძვირფასი. სუდი ტრადიცია სულაც არ არის თუ აღდება ყოველდღე რაჯობია მაგას გადასარევი იქნება. ბატის მოშენებაც ადვილია, ხო გითხარით, საძოვრის პირობები თუ იქნა, მწვანე მასა თუ იქნა და წყალსატევთან ახლოს იქნა, ბატის საკვებიც ხო გითხარით, აი გვეუბნებიან ფერმერები, რომ 100 გრამ 80-100 გრამ მარცვალს უყრით საღამოზე. და საკმაოდ ჭკვიანი ფრინველია. წყნარი ფრინველია, წყნარი როგორ დამჯერი ფრინველია. თორე ხმაური იცის, ყიყინი აირო, მოიხსენებათ რომის აღმოჩენა, ბატის ყიყინმა იმას, ხო, რომის გადარჩენა უბრალოდ. კარგი საქმე გაუკეთებია რაც. ბატის ყიყინით გააგებინეს რომი რომ გადაარჩინეს და ხანძარს. ძალიან კარგი ეს საინტერესო საკითხია და ჩვენი ფერმერები თუ დაინტერესდებიან ამ წყალში მცურავი ფრინველების მოშენებით, მათ მეურნეობას და მათ შემოსავლებს, კიდე ჯერ გაამრავალფეროვნებს, გაზრდის და სასარგებლო იქნება როგორც მათთვის და მე მაინტერესებს აი ჩვენი ქართული იგივე ჯავახური და თქვათ ის ჭრელი იხვი მაგათ პოპულაცია როგორ არის საქართველოში? გადაშენების გზას ჩვენთან ახლა ჯავახური იხვი საკმაოდ მოშენებულია, აი თუ კი ვინმე ყავს საქართველოში აი ეს იხვის პატარ-პატარა ჯგუფები ძირთაა ჭრელი იხვი ყავს ჩვენთან. არის პეკინური იხვიც, ანუ სულ თეთრი იხვები რომელიც არის და ეხლა ძალიან მიიყვეს ხელი ეგრეთ წოდებული მუშკიანი იხვის მოშენებას. აი ინდა უტკებს რო ეძახიან სოფლებში. მუშკიანი იხვი ეს არის უფრო დიდი ზომით გამოირჩევა ჩვეულებრივი იხვთან შედარებით. დედალი 4 კილოგრამამდე არის, მამალი 5 კილოგრამამდე არის და უფრო სწრაფად იზრდება. ხორცის ხარისხიც უფრო მაღალია. ცხიმი აქვს დაბალი ჩვეულებრივი იხვთან შედარებით და ხორცის ხარისხი აქვს მაღალი. პროტეინის უფრო მაღალი რაოდენობით შეიცავს ეს მუშკიანი იხვი და სად შეიძლება თქვა ეგ ფერმერებმა რომ დაინტერესდნენ შოვნა. მოსახლეობაში შეიძლება შოვნა, არის აი ინტერნეტში იდება საიტებზე რომ იყიდება მუშკიანი იხვი. ყველაზე ადვილი ხელმისაწვდომი მაკედონიაში შეიძლება იყოს. ჩვენ ღირებულება როგორ არის? ჩვენთან ღირებულებით როგორ რაღაცა იცით, ეხლა ცოცხალი მუშკიანი იხვი დაახლოებით არ ღირს იაფის ხოთაშორის 30-40 ლარი ღირს ერთი ბრთა. იხვიც ეს არის ჩვეულებრივი იხვიც. ჩვეულებრივი იხვის დაახლოებით 25-30 ლარი ღირს. მუშკიანი უფრო ცოცხალს გაიგონებით, რომელიც ფეხზე დადის. ეს იხვის და ბატის ხორცი რა ღირს? ხორცი ეხლა იხვის ხორცი ამ ბოლო დროს იშვიათია, მაშინ რა ქვია, ბაზრებში, მაგრამ დაახლოებით 7-6-7 ლარი ღირს იხვის ხორცი. ბატის ხორცი მე ბაზრებში არ ვინახე.
თუ არ მოგატყუთ არ იხვის ხორცია როცა იყიდება გარკვეულ პერიოდებში 6-7 ლარი ღირს 1 კილოგრამი იხვი. გაზრდი ქართული ინდაურზე რა სიტყვით რა ნაკობა აი რამდენად თქვათ ეს სარფიანი კარგი საქმეა საერთოდ ინდაური და მათ შორის ქართული ინდაური ძალიან ჩალისფერი ქართული ძალიან სასარგებლო ფრინველია თუ შეიძლება სიტყვას გასაგებენაზე რო თქვა არის ძალიან სასარგებლო ფრინველი იმ თვალსაზრისით რომ არაჩვეულებრივი რაოდენობით არაჩვეულებრივი პროტეინის შემცველობაა ქოლესტერინის დაბალი მაჩვენებელი აქვს ინდაურის ხორცს და არაჩვეულებრივად გამოიყენება მოზარდი ბავშვებში. აი მაგალითად ამერიკაში ინდაურის ხორცი ყველაზე მაგარი მოხმარებადია 1 წლამდე ბავშვებს აძლევენ კვებაში ინდაურის ხორცს. რატო? იმდენად ძვირფასია. იმიტომ რომ ადვილად მონელებადი პროტეინი, ადვილად მონელებადი ცილა ინდაურში და ადვილად შესაძლებელი ცილა ინდაურის ხორცში. დაბლენდერებული სახით 1 წლამდე ბავშვს ამერიკაში შესაძლებელია რომ იცენ ინდაურის ხორცი. ჩვენთან გავრცელებულია ინდაურის რამდენიმე ჯიში, ესეა ჩრდილოკავკასიური ჭრელი, ბრინჯაოსფერი, შავი ჭრელი, მაგრამ ჩვენ მაინც ჩალისფერი ინდაურს შესწავლილი იქნა გასული საუკუნის 40-იან 50-იან წლებში ჩვენი ზოოვეტ ინსტიტუტის მიერ ქალბატონი ნანანთაძე იყო ამის მეინდაურეობის სათავეში და შესწავლილი იქნა ჩალისფერი ინდაური და უფრო ძირითადად ჩალისფერი ინდაურის გავრცელება და გამოყენება ხდებოდა საქართველოში. ახლა ამჟამადაც დუშეთის და თიანეთის რაიონებში ძირითადად აშენებენ ჩალისფერ ინდაურს. ეხლა რატო? და რა განსხვავებაა და რა უპირატესობა და რა ნაკლი და რა უპირატესობა აქვს ამ ჩალისფერ ინდაურს სხვა ინდაურთან შედარებით. ჩალისფერი ინდაურის ხორცი, როგორც ქალბატონი ნანანთაძის შრომებში წავიკითხეთ, 2%-ით ნაკლებ ცხიმს შეიცავს, ვიდრე შავი და ჭრელი ბრინჯაოსფერი ინდაურის ხორცი. და ამავე დროს, რაც ყველაზე კარგად აინტერესებს ჩვენ ფერმერებს და ქალბატონებს. ჩალისფერი ინდაურის გაბოდვის დროს კვირტები, ეგრეთ წოდებული კვირტები არჩება ტანზე. შავი ინდაურს და ბრინჯაოსფერი ინდაურს გაბოდვის დროს კვირტები რჩება სხეულში და ცუდი შესახედავია. დიახ, შავი ცუდი. ამას თითქმის არჩება კვირტები, როგორც თეთრი ინდაურს ისე. თითქმის არ აქვს კვირტები, შესამჩნევი არ აქვს და იმიტომაც ანუ სამრეწველოს კომერციული თვალსაზრისით უფრო ლამაზი და უფრო მომგებიანი შესახედავია. თვითონ კომერციული თვალსაზრისით მოშენება გაზრდა ხორცის წარმოება როგორ ინდაურის მოზარდის გამოცდა ცოტა რთულია შედარებით ვიდრე ქათმის და ვიდრე იხვის მით უმეტეს. ცოტა რთული გამოსაზრდელია მოზარდი, იმიტომ რომ მაღალი პროტეინს მოითხოვს. იმიტომ იყო რომ აი სოფლებში როდესაც ზდიდნენ ფერმერულ მეურნეობებში ჯინჭარს ეგრეთ წოდებული ჯინჭრის ფხალს აძლევდნენ ისე რა ქვია ყველიდან ამოყვანილი შრატი ძილავდნენ ინდაურის საკვებს ასე რა ქვია ჭადის ფქვილს რომ გაემდიდრებინათ როგორც მცენარეული ასევე ცხოველური ცხიმით და ცილით საკვები რომ ინდაურს მიიღო მაღალი პროტეინი ორგანიზმში თუ ასეთი ხელშემწყობი პირობები ექნება პირველი დაახლოებით 1 თვის განმავლობაში ინდაურის მოზარდიც ადვილი გამოსაზრდელია. სითბოს მოითხოვს მოზარდი კიდევ ამასთან ერთად, მაღალ პროტეინთან ერთად მოითხოვს უფრო სითბოს გამოსდის დროს, აი ახლა საწყის ეტაპზე. სხვა მხრივ ინდაურის ხორცი და ინდაურის რენტაბელობა საკმაოდ ნორმალურია. აი ქათამთან შედარებით თუ შევადაროთ ეკონომიკურად. ქათამთან შედარებით ხორცი მე კიდევ გითხარით უფრო მაღალი ხარისხი და უფრო უკეთესია. მიუხედავად იმისა, შეიძლება უფრო მუქი ფერი იყოს, მაგრამ ხორცის ხარისხი მაინც მაღალია, შემცველობის თვალსაზრისით მაღალი აქვს. და რენტაბელობა ინდაურის შედარებით უფრო დაბალია ვიდრე ქათმის. იმიტომ რომ როგორი რაღაცა ეცი ჩვენი ადგილობრივი ინდაური ნაკლების დისტემით ხასიათდება. არსებობს კანადური ფართომკერდა ინდაური, რომელიც აი ამერიკაში აშენებენ და იქნა გამოყვანილი ეს ჯიში და შემდეგ იქნა კროსები, ბროილერული კროსები მიიღეს. ეს ინდაური ორ თვეში აღწევს დაახლოებით 5-6 კილოგრამს. ორ თვეში 5 კილოგრამს, აი ის უკვე რენტაბელურია. ის სხვანაირია, ესე იგი ანუ 60 დღეში რომ მივიღოთ ჩვენ სუფთა ხორცი ინდაურიდან 3 კილოგრამი, 3 კილოგრამი ნახევარი იდეალური მაჩვენებელია და ძალიან კარგია. ეს რამდენი კილოგრამი იზრდება თვითონ ამ ეს? ის ინდაური ცოცხალი წვენით იზრდება 30 კილომდე მამალი. ის კანადური ინდაური. ჩვენი ინდაური მამალი იზრდება ჩალისფერი ინდაური 8 კილოგრამამდე, მამალი. დედალი 6 კილოგრამამდე, 5.5 6 კილოგრამს. აი დასაკლავი წონა რომელი დასაკლავ წონას ჩვენი ინდაური იღებს დაახლოებით 1 წლის 10 თვიდან 12 თვემდე ასაკში. ეს რამდენი კილოგრამია დასაკლავი წონა? დაახლოებით მე ვიზახი დიდი რო იყოს, 4 კილოგრამი რო იყოს დაახლოებით აი ამ პერიოდში. და ის კროსები თქვა ის კანადური? ის კროსები მე ხო გითხარით, ხო მოგახსენეთ დაახლოებით 60 დღის ასაკში, ანუ 2 თვის ასაკში, 2 თვე ნახევრის ასაკში, 60-70 დღის ასაკში არის
6-7 კილოგრამი. და მაშინ უკვე კლავენ მაშინ კლავენ უკვე გადის რეალიზაციაში და ის ხორცი არის გაცილებით უფრო რბილი, უფრო საუკეთესო საკვები და უფრო მაღალი ხარისხის ხორცი. და საქართველოში არის ვთქვათ ეგ საქართველოში არის შემოყვანილია აი გორში, სოფელ ძევერაში აშენებენ მას პროექტები აქვს მოგებული და ყავთ ეს ინდაური პარტონკერდა, თეთრი პარტონკერდა ინდაური, რომელიც მოშენებას მისდევენ გორში და მაგ სოფელ გორის რაიონის სოფელ ძევერაში. თუ გაქვთ ინფორმაცია ბატონობა, აი მოხმარება ქათმის ხორცსა და ინდაურის ხორცის როგორ არის თანაფარდობა? ეხლა შეიძლება მოხმარება. ჩვენ საერთოდ ქართველებს ტრადიცია გაგვაჩნია, ტრადიციული ბლუდები გვაქვს და ინდაურის ბლუდას ჩვენ ვიყენებთ ძირითადად საშობაოდ, საცივის სახით და ძალიან ცოტა რაოდენობით შეიძლება საავადმყოფოდ იქნეს გამოყენებული. სხვა შემთხვევაში ჩვენ ინდაურის ხორცს ნაკლებად მოვიხმართ. სხვა შემთხვევაში, თუმცა მინდა ხაზი გაუსვა, რომ ინდაურის ხორცის მოხმარა თუ კი იქნება ამის სურვილი და ამის შესაძლებლობა ქართველ მომხმარებელს და ქართველ ფერმერს, გაცილებით უფრო უკეთესია ვიდრე ქათმის ხორცის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქოლესტერინის შემცველობით და ათვისებადი მონელებადი ცილის შემცველობის თვალსაზრისით, ვიდრე ქათმის ხორცი. მაგრამ ქათამი ჩვენთან უფრო კულინარიაში შეგვიძლია უფრო ფართო გამოიყენოთ ისე როგორც შეგვიძლია უფრო ფართო ქათმის ხორცი, როგორც მოხარშული შემწვარი თუ ინდაურიდან აი მაგალითად მუსულმანები ინდაურისგან აკეთებენ მწვადებს, ინდაურის მწვადები არაჩვეულებრივია. ჩვენც ვაკეთებთ ინდაურის მწვადებს, არის საშუალება, ინდაურის მწვადი საკმაოდ დელიკატი სარკმლითობა და საკმაოდ კარგია. აი ფართომკერდა თეთრი ინდაურის მწვადები გადასარევი. ძალიან საინტერესოა ჩვენი ფერმერები თუ შეიძლება დაკავდებიან ხელმისაწვდომია და შეიძლება როგორც ჩალისფერი და შავი და ბრინჯაოსფერი ინდაურის მოშენება, ასევე თეთრი ფართომკერდა ინდაურის მოშენებაც ჩვენთან საბედნიეროდ არის. იგივე სახელმწიფო პროგრამები შეიძლება გამოიყენონ ფერმერებმა. იგივე წყალშემცურავი თუ ინდაურის ფერმის გასაშენებლად, რომ აი ხორცის წარმოება გაიზარდოს და თვითონ ფერმერთა შემოსავალიც გაიზარდოს. დიდი მადლობა ბატონობა, აი საინტერესო საუბრისათვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს იყო ჟურნალ ახალი აგრარული საქართველოსა და ტელეკომპანია საფერავი TV-ს ერთობლივი გადაცემა მედია ფერმერებისთვის. დღეს ჩვენი სტუმარი გახლდათ ბატონი კობა ნაცვალაძე, გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის მთავარი სპეციალისტი. გადაცემას კი უძღვებოდა ჟურნალ ახალი აგრარული საქართველოს რედაქტორი შოთა მაჭარაშვილი. მადლობთ, კარგად გაწევთ. მადლობთ.